მე ვარ მარკოზ ზოიძე, 7 წლის. ვსწავლობ ჩაქვის პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთის თამაში და ხატვა. უფრო რა თქმა უნდა მიყვარს ფეხბურთის თამაში. თითქმის ერთი წელია ვთამაშობ ბათუმში. ჩემი მწვრთნელია დავითი მასწავლებელი. ის არის მხიარული და სერიოზული ადამიანი. მასაც უყვარს ბავშვები და ბავშვებსაც უყვარს. მე ვთამაშობ მეკარის პოზიციაზე. მეკარეობა იმიტომ ავარჩიე, რომ ბავშვობაშიც კარგად ვმეკარეობდი. მაქვს კარგი ნახტომი და კარგი რეაქცია. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია იაშინი. თანამედროვე ფეხბურთელებიდან მიყვარს მამარდაშვილი. საყვარელი გუნდია ლივერპული. მე მინდა საქართველოს ნაკრებში ვითამაშო პირველი ნომრით. ჩემი საუკეთესო თვისებაა გამოსვლაზე თამაში. გამოსაწვევებელი მაქვს ფეხი თამაში. 5 წლის რო ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე ფეხბურთელობა. იქამდე მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. მე პირი ფეხბურთი ვითამაშე 50 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები მეხანდრე. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებლები მყავს. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ნოე დავითაძე. ყველაზე ჭკვიანია ენრიკე ყოშობაძე. ყველაზე მშვიდია რეზო მამულაძე. ყველაზე ცელქია ანდრია ზოიძე. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და სიმპათიური. ვარ კარგი ბიჭი და მყავს ლამაზი შეყვარებული. დროს რომ მოვიყვან ვიქნები 38 წლის. შვილებს დავარქმევ ნუცას, ანა მარიას და სანდროს. ჩემ ცოლს დავარქმევ ევას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ციური დიასამიძე. იმიტომ რომ ლამაზია, მხიარულია და გვეხვდება. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, რომ საქართველოს ნაკრებში ვითამაშო. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემით ვისწავლე. როგორ ვისწავლე და ტელევიზორს ვყურებდი და ვიხატავდი. ყველაზე ხშირად ხატავ სოფლებს, ქალაქს, ადამიანებს. ჩემი საყვარელი ფერია მწვანე. არ მიყვარს წითელი, იმიტომ რომ გოგოების ფერია. მე ვაგროვებ ჩემს ნახატებს. ახლა მაქვს 80 ცალი. იმიტომ ვაგროვებ, რომ დიდი რომ გავიზრდები, დავათვალიერებ. მე მინდა გავყიდო ჩემი ნახატები. თვითონ ნახატი ეხერება 50 ლარი. ბევრი ფული რომ მექნება, ვიყიდი ნამდვილ მანქანას. 38 წლის რო ვიქნები, ვიყიდი მწვანე ლამბორჯინი. მერე ამ მანქანით მოვიყვან ცოლს. სახლში ვცხოვრობთ მე, დედიკო, მამიკო, ბებია, ძმა, ჩემი ძმა, ბიცოლა, ბიძია და ბიძაშვილები. კიდე მინდა მყავდეს ხუთი ძმა და ოთხი და. ჩემი ძმა არის 9 წლის და ჰქვია ნიკოლოზი. ის არის მხიარული, სერიოზული და კარგი მოსწავლე. ჩემი აზრით ნიკოლოზი გამოვა მორაგბე. მამიკო არის მხიარული, სერიოზული მეხანძრე, ჭკვიანი. დედიკო არის ლამაზი, მზრუნელი და სულ მეხვდება. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული სალათა. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს შავ ლობიოს. ისე ჩემი საყვარელი საჭმელია მწვადი. მე მიყვარს ფილმების ყურება. ჩემი საყვარელი ფილმია საშიში ანიმაციები. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს ჩემ ეზოში გავაჩენდი ფეხბურთის მოედანს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე პარიზში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა. რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს ძლიერი დარტყმის სუპერძალა. მინდა ბურთს დავარტყა ძალიან მაგრად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარი iPhone 17. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და დედიკოზე ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.